მარტი არის, ხო? და ნუ როგორ ყვებიან მე მათი აღგენა ფაქტიურად არ ხდება. მაგრამ ცხვირში აი ყნოსვის ნერვი გვაქვს ისეთი რომ შეიძლება ყველაზე მარტივად აღგეს. ანუ რა ხდება? ევოლუციურად შემოგვრჩა ეს განვითარების ფუნქცია შემოგვრჩა და ნეირონებს რატო? ცხვირიდან იმდენად ბევრი ქიმიკატის შეყვანსვა გვიწევს და იმდენად ბევრი დამაზიანებელი ფაქტორი ხდება ნეირონებს, რომ შეინარჩუნეს ფუნქცია, რომ 8-6 თვეში ერთხელ აღდგენ ხოლმე. ცხვირიდან ამ კაცს გამოაცალეს ეს ყნოსვის ერთი ცალი ნერვი. ჩადეს პეტალის თაში, ორი კვირა გაზარდეს და მერე ჩაუნერგეს ხერხემალში. ჩაუნერგეს ხერხემალში, როგორც აი ნახე, ამოჭრილი იყო, კავშირი აღარ არის, ფიზიკურად იქ ძვის ტვინი არ არის და 100 მიკრო ტრანსპლანტი გაუკეთეს თავისი ცხვირის ყნოსვის ნერვის. 3 თვის განმავლობაში არაფერი და 3 თვის მერე ამ ადამიანს დაუბრუნდა სასქესო ფუნქცია, დაუბრუნდა გამოყოფის ფუნქცია და დღეს დადის დამოუკიდებლად, ну, რა თქმა უნდა, ორი წელია წარმოიდგინეთ, არ უხმარია თავისი კუნთები, კუნთს ნერვული არანაირი რეგულაცია არ ქონდა და უჭირს მართალია, მაგრამ უკვე კუნთის მასის ზრდა დაეწყო ვარჯიშისაგან და სიარული შეუძლია დღეს ადამიანს, რომელსაც სიარულზე ოცნებაც კი არ შეძლო არასოდეს და სიარულს ვინჩივის გამოყოფის სისტემა არ მუშავდა, წელს ქვემოთ რაც არის არაფერი არ მუშავდა. როგორი ცოცხლა ბოლოს? დიალიზით, მექანიკური დიალიზით და გადასხმებით და ფიზიოთერაპიით და ამით. მოდი ეს კავი არი აქ. არის. და გასწორდი ეს პროტეშო. სანამ პოლაპს აღუგენდნენ მანამდე გასაკეთებელი. ბატონო? მანამდე იყო დიალიზზე, იტარებდა ფიზიოთერაპიას, ანუ და იმას რა ქვია, ვარჯიშებს და მასაჟებს უკეთებდნენ. ანუ ვიღაცამ რომ დაიჭიროს და შენი ფეხი შენ მაგივრად ამოძრაოს, რა თქვა, ნაწოლები გაგიგიათ ეს რაღაცა, ხო? არ დაგემართოს და თქვა, კუნთის ატროფია ბოლომდე არ წავიდეს, ხო? იგი მექანიკურად გუმშავდება. და ეს დაინერგება ხამების ნაშა, ანუ ფართოდ ხელმისაწვდომი იქნება. ხელმისაწვდომი არ ამბობს. ეს არის პირველი და ერთადერთი შემთხვევა ჯერჯერობით. და პრობლემის შედეგები ჯერ გამოქვეყნებულიც არ არის, აი ეს მეცნიერული სტატია ჯერ გამოქვეყნებულიც არ არის. წინა ინფორმაცია. და ეს იდეა საიდან გავშთავ? იდეა საიდან გავშთავ და დიდი ხანია ვეძებთ ისეთ ნერვებს, რომლებსაც მოდი სკამერა. დიდი ხანია ვეძებთ იმ ნერვებს, რომელსაც შეუძლიათ რეგენერაცია. ეხლა შეძლეს რომ ამოეღოთ კულტივაცია გაეკეთებინათ და მერე ჩაენერგათ. აი ეს იყო მანამდე ვერ აკეთებდნენ. ეს პოპულარულია. იმასში რა ქვია, აი ეს მეცნიერული ნაწილი კეთდება University College of London, ანუ ეგეთი უნივერსიტეტი იქ და ეს რა ქვია, ოპერაცია გაკეთდა პოლონეთში, ერთ-ერთ იმასში რა ქვია, საავადმყოფოში. ხო არის სასწაული. რა წავიკითხე თვალები? ცხვირიდან ხალხო ნერვი ყნოსვის ნერვი აიღეს და ხერხემალი გაუზარდეს ადამიანს ფუნქციური. ამაზე მეტი საოცრება რაღა უნდა ქნა მე ვერ ვფიქრობ. კაი, დაუბრუნდეთ ახლა მე ჩემ აჟიტირებას თუ არ მოვხვდები ცოტა ცოტა საქმე. ესე რა ქვია, გადავიდეთ ახლა დღევანდელ თემაზე. ვიხარიათ გასაგებია ბიოლოგიას ვიცხებ და მოდი მომისმინეთ მაშინ, ხო? ესე იგი, დღეს ვლაპარაკობთ რაზე? დღეს ვლაპარაკობთ გენებზე, გენეტიკაზე და მუტაციებზე. ყველაფერი შევეცდები რომ მოვასწროთ. ამიტომ გთხოვეთ და გამოგიგზავნეთ წასაკითხი, რომ წესით უნდა წაგეკითხათ DNA-ს სტრუქტურა და დღეს ეს გაგიადვილდეთ ყველაფერი, რასაც უყურებთ და რასაც ახსნით. მაგრამ მარტივად, ძალიან მარტივად შევეცდები რომ ყველაფერი იმას ახსნათ, ხო? ანუ ვლაპარაკობთ ხალხო დღეს რაზე? თუ არსებობს ორგანიზმი, რომ რაღაცა მრავალუჯრედიანი ორგანიზმი და ლაპარაკია ამ შემთხვევაში ეუკარიოტულ ანუ ბირთვიან ორგანიზმებზე, ყველა ორგანიზმი აქ მერე რაღაცა ორგანო, ხო? ეს ყველა ორგანო შედგება მერე ქსოვილებისაგან, ხო? ყველა ქსოვილი შედგება რაღაცა უჯრედებისაგან. უჯრედებში გვაქვს ბირთვი, ხო? ბირთვში მაქვს ქრომოსომები, რომლებიც აწყობილია DNA-ისგან, ხო? და DNA-ი თავისთავად მერე აწყობილია
აი ამ ჩვენი ნუკლეოტიდები საკან. ეხა ვის წაიკითხეთ გამახსენებ ნუკლეოტიდი თვითონ თავად ისგან არის აწყობილი. კი, კიდე? აზოტოვანი ნუკლეოტიდი. შაქარი, ხო? კარგი. ეხლა აი ეს რითი არის შეკერილი? ერთი ცალი ჯაჭვი. აფექტირული ყავადური. ყავადური ბმები სად იყო ხალხო? ყავადური. ყავადური არის აქ, ხო? აზოტოვან ფუძეებში. ყოვალენტური ბმები არის. კი, და რისგან კეთდება? ხო. ხო. და შაქარი, ხო? ანუ აი აქ ჩანს ეს ყველაფერი ძალიან კარგად. თეთრები არის წყალბადები, წითლები არის ნახშირბადები. და ეს ლურჯები არის აზიკი. ეგ ყვითლად უნდა ჩანდეს ასევე ფოსფატები, მაგრამ ნუ ისა. ანუ გარშემო აქ აი ამ ფოსფორის და ნახშირწყლის ჩონჩხი და შიგნით არის მოქცეული აზოტები, ხო? და ეს აზოტები უკავშირდებიან, აზოტოვანი ფუძეები უკავშირდებიან ერთმანეთს წყალბადური ბმებით. ეხლა მითხარით რა? არის რამე პრინციპი, რომლითაც ორი ჯაჭვი ერთმანეთს უკავშირდება. კი ბატონო, რა შემდგომარეობს? ანუ ადამიანი ყოველთვის ქიმიის და ბუანის იდეოზე თუ გვაქვს ნენა მაშინ ადამიანი გვაქვს ორასი. კაი ბატონო. ეს გესმით რას ნიშნავს? თუ უბრალოდ სიტყვების რა ხარხი ამინდა რომ იყოს. გესმით ხო რომ აი ეს აზოტოვან ფუძეებს შეუძლიათ ასე დაკავშირება და ყოველთვის ამ პრინციპზე არის დაფუძნებული ერთი ჯაჭვი. თუ მაგ ზუსტად ვიცი მეორე ჯაჭვი გაწევეტილი ნახევარი რაღაცა ჯაჭვი რო ვიპოვო დნმ-ის. ზუსტად მეცოდინება როგორ ავაშენო იმისი მოპირდაპირე ჯაჭვი და აღვადგინო დნმ-ის სტრუქტურა, ხო? კაი. ეხლა ამას გარდა რეპლიკაციის ვიდეო ნახეთ თქვენთან. ვიდეოს სლაიდზე ვიდეო საჩეკში YouTube-ში არის, ხო? კაი. ეხლა კიდე რა მაინტერესებს? მაშინ რა ხარ რეპლიკაცია ვნახეთ. ეს ჯაჭვები, ორი ჯაჭვი, აქ ამაქ, აქ გმა, ისა თმა, ხო? ერთმანეთის პარალელურია პირდაპირ? ესე არიან ერთმანეთთან ეს ჯაჭვები? კითხოს ისე შეიძლება. ხო, გეხმარებით ახლა მე ეს ჯაჭვები. ანუ ანტიპარალელურებია ეს ჯაჭვები, ხო? წინა ლექციაზე რო ხსნიდი დნმ-ს, აი ერთი ჯაჭვი რო იყო დახატული, ხო? კუბმა არის ჩაწერილი. ხო. მეორე არის ამისი ანტიპარალელური. ანუ ერთი ამ მიმართულებით მიდის ეს ჯაჭვი და მეორე ამ მიმართულებით. და აი ამ მიმართულების განსხვავება იყო, რაც განაპირობებდა მე იმას, რომ გაორმაგება. გაორმაგება რა თქმა უნდა დნმ-ის. რა შეიძლება ახალი უჯრედი რო გავაკეთო, ხო? ეხლა საკუთარ თავებს რო შევხედოთ, დავიწყეთ ყველა ერთი ცალი უჯრედიდან და ეხლა იმ ერთი ცალის გაყოფით გვაქვს რამოდენიმე მილიარდი უჯრედი, ხო? ყველა ჩვენგანს. აი ამ ბევრი ერთიდან ბევრის მისაღებად უჭირდება რომ ის საწყისი დნმ-ი გავაორმაგო. ხა გავორმაგება როგორ ხდებოდა მაშინ? თუ გახსოვთ. სწავლობთ ეხოვიას რო ფიქრობთ. კაი, მოდი თან ამას უყუროთ. ხო. ეგებ მოგეხმაროთ. ეს პირველ რიგში განახებთ ეს ვიდეო რას, რომ შევთანხმდით, რომ რამდენი ასეული კილომეტრი შეიძლება იყოს ეს დნმ-ის ძაფი, ხო? როგორ არის ეს ძაფი ისე შეკვეცილი და შეკუშული, ხო? და დალაგებული როგორ არის? იმისთვის, რომ აი ამ ჩემი ერთი ცალი უხილავი უჯრედის უხილავ ბირთვში ჩავტიო. ანუ ჯერ ერთი რო ესეთი სპირალია ორმაგი, ხო? მაგრამ ეს სპირალი მე კიდე სუპერ სპირალს ვეძახით, სუპერ სპირალს აკეთებს, ანუ საკუთარ თავზე კიდე ეხმება და ცილებს იყენებს ამისთვის. ანუ ცილას იყენებს ჩონჩხად ან ცილის გარშემო კიდე ეს დახვეული ჯაჭვები კიდე ეს სტრუქტურებზე. ბატონო? სტრუქტურებზე გადავდივარ. რა სტრუქტურა? მეორე. არა. ეგ ვინ იყო? ის ცილები. ეს დნმ. კაი, ანუ ეხლა უყურებთ აი ეს ორმაგი ჯაჭვი კიდე პატარა ცილებზე დაეხვა და მე ეს ცილებზე დახული კიდე ერთმანეთზე დაეხვა და ანუ რამოდენიმეჯერ არის გადასპირალებული საკუთარ თავზე და ამიტომ ახერხებ რომ შევკუმშო ეს მოლეკულა დავაპატარავო და ჩავტიო ბირთვში, ხო? ეს ყველაფერი ძალიან კარგი, გავაკეთე ქრომოსომები და ისვა. ბატონო? ეს რო ასე რომ უნდა მოიცეს ეს საწები ან ხოარჩაწები? აი სცილები რო არის, ამ სცილები მოდიან და იჭერენ და ახლავენ გარშემო. და ეს სცილა რომ უნდა იყოს, ესეც დნმ-ში წერია და დნმ-იდან კეთდება ეს სცილა.
კაი, ეხლა აქ რას უყურებთ, რომ გაორმაგდა ეს ქრომოსომები, გადაიწია ორ სხვადასხვა უჯრედში, შემოეკრა ახლიდან გარსი და გავაკეთე ორი ახალი უჯრედი, ხო? მაგრამ ასევე შევხედოთ თვითონ გაორმაგების პროცესი როგორ მიდის და გავიხსენოთ, ხო? იმიტომ რომ მუტაციების გასაგებად ეს გაგვიადვილებს მუტაციების გაგებას, ერთი ჯაჭვი ორმაგდება პირდაპირ, მოდის ეს ჰელიკაზა, მიჭრის ამ წყალბადურ რმებს, მერე მოდიან რაღაცა სტაბილიზატორი ცილები, იჭერენ დნმ-ს, გაშლის, იმიტომ რომ დნმ-ს აქვს თვისება, რომ შეიკრას, ისევე წყალბადურ რმები აღადგინოს და აი ეს ქვედა ჯაჭვი პირდაპირ ორმაგდება და ნუ კეთდება იმის იდენტური, რაც არის დედის უჯრედი, დედის დნმ, ხო? ხა მეორეში რა ხდება, ჩამორჩენ ჯაჭვში. აი იმ ფერმენტს, რომელიც აორმაგებს და კერავს ახალ დნმ-ს, შეუძლია შევთანხმდით ხო მაგაზე, ეს მე მგონი მიგიღებით ამით. შეუძლია რომ აი მაინდა-მაინც იმოძრაოს აქედან აქეთ, ხო? ანუ მეორე ჯაჭვი უნდა იმოძრაოს აქედან აქეთ, მაგრამ იხსნება ესე. ამიტომ ხდება რა, RNA-ი ხდება აი რაღაცა მონაკვეთების მონიშნა და მე ისევ ის ფერმენტი აკეთებს ახალ ჯაჭვს ამ მიმართულებით, იდაყვიდან თითისკენ მიმართულებით, ხო? ეს გაკეთდა, გადანაცვლდება აქეთ, გაკეთდება ახალი, გადანაცვლდება აქეთ, გაკეთდება ახალი. მაგრამ ფრაგმენტები იკეთება, ხო, ახალი ჯაჭვი. აი მონაკვეთებად. და ეხლა ჯერ ერთი რომ ეს RNA-ები სადაც არის მონიშნული, ის უნდა გავასწორო და DNA-ის ახალი ნუკლეოტიდები უნდა ჩავწერო, უნდა გადავაკერო. აი ამ დროს ხდება ძალიან ბევრი დარღვევა და შეცდომა გაორმაგების დროს. და ამ დროს ხდება აი ეს წერტილოვანი მუტაციები, რომელიც მე დღეს ახლა ჩვენ ვიაპარაკებთ, ხო? მაგრამ ბატონო, ანუ ის მონიშნა ადგილების, რაც მე პოლიმეროზამ შეიძლება, ხო? თქვენ თვით RNA-ი აკეთებს მონიშნას? RNA-ის RNA-ით ინიშნება. რენტრო წინ ანიმაციას ითქოს DNA პოლიმერაზა და მესამე წერა რომელსაც. ხო, როგორ არის იცი? პოლიმერაზა ერთი აკეთებს ამ ჯაჭვს და პოლიმერაზა სამი აკეთებს ამ ჯაჭვს. მარა მონიშნოს ხო? პოლიმერაზია პასუხის მიგებელი? პოლიმერაზა არის პოლიმერის აშენებაზე. ან ახალის მიშენებაზე არის პასუხი. RNA-ი ნიშნავს, ხო? კაი, მაგრამ სანამ იქამდე მივალთ რა წერტილოვანი მუტაციებზე და რაღაცებზე ვილაპარაკეთ, აუცილებელია რომ ვიცოდეთ, რომ DNA-ი არ გვაქვს ერთი ცალი უჯრედებში. გვაქვს ერთი ბირთვული DNA-ი, რომელიც ჩვენ ყველა მიზით და ეხა გაორმაგებას უყურებდით და ქრომოსომები თითიც არის აღშენებული, ეს გვაქვს ბირთვში და ამის ნახევარს მაძლევს мама და ნახევარს მაძლევს დედა, მაგრამ ამის გარდა კიდე მაგრამ მიტოქონდრიული DNA. მიტოქონდრიას აქვს თავისი DNA-ი, რომელშიც აი თქვა ბირთვულში თუ მიწერია ჩემ შესახებ ინფორმაცია, მიტოქონდრიულ ერმაში დნმ-ში წერია მიტოქონდრიის ინფორმაცია. ჩემ თვალის ფერთან ის არაფერ კავშირში არ არის. ანუ რაში მჭირდება ახლა ეს და რატოა საინტერესო და მნიშვნელოვანი. ჯერ ერთი რომ ეს რო აღმოაჩინეს, მე წამომიდეს ვარაუდი, რომ მიტოქონდრია იყო დამოუკიდებელი ორგანიზმი, ცალკე ცხოვრობდა, აი რაღაცა ბაქტერია იყო, რომელიც მე ადგა შემოსახდა ჩვენ უჯრედში, თავის DNA-მიან ამბებიან, ჩვეულებრივი ბაქტერიები რო როგორც არიან, ხო, თავის DNA-მი თავისთვის რაღაცა ცხოვრობა. შემოსახდა მილიონობით წლის წინ ჩვენ, ნუ ბირთვიან უჯრედში და შევიდა სიმბიოზში. ანუ იმას მე უკეთებს თავის ცილებს, რაც თავის ასაშენებლად ჭირდება და ის მე მიკეთებს, რაც მიკეთებს ესა, მიკეთებს ენერგიას, ატეებს, ხო? ამას გარდა, აი, რო შეხედოთ განსხვავება რო კარგად დაგანახოთ რა არის. თუ აი ეს არის ჩვენი, აი ეს წინდები რო განახეთ, გახსოვს უპირველ ლექციაზე. აი ეს თუ არის ჩემი ქრომოსომული ნაკრები და ეს XY კაცის რაღაცა კაცის ნაკრებია, ქრომოსომული, ხო? აი იმის რა ქვია, ბირთვულ DNA-ში მაგ 3 მილიარდი ნუკლეოტიდი, დიდი ძალიან, ხო? 3 მილიარდი ნუკლეოტიდია და ამ 3 მილიარდი ნუკლეოტიდით სადღაც დაახლოებით 50,000-მდე გენია ჩაწერილი. ეხლა რა ხდება მიტოქონდრიულ DNA-ში? მიტოქონდრიულ DNA-ში ჯერთი რა ისე წრე. რგოლია და ამ რგოლში არის სულ 17,000 ნუკლეოტიდი. ამ 17,000 ნუკლეოტიდით არის ჩაწერილი მარტო 38 გენი. პირველი, აი ყველაზე ძველი რაც ვიცით, მიტოქონდრიულ DNA-ში ნაპარი გვაქვს 200,000 წლის წინანდელი და მიტოქონდრიული ევა დაახლოს ამას.
რაში გამომარგა ხა ეს მიტოქონდრიული ევა ძალიან კონსერვატულია, დაცულია და ცოტათი იცვლება მიტოქონდრიაში ნუკლეოტიდი. აიზერ მე ძალიან მარტივად შემიძლია რომ 200,000 წლის წინანდელი მიტოქონდრია აღვხო, შიგნით გენებს ჩავხედო, მე ჩავხედო ყველა იმას ისტორიულად აი შემდეგ ეტაპზე არსებულ მიტოქონდრიებს და ვნახო როგორ წავიდა განვითარება. აი ვქოთ როგორ წარმოიქმნენ სხვადასხვა რასები, როგორ წარმოიქმნენ სხვადასხვა ადამიანების ჯგუფები, სხვადასხვა პოპულაციები, სად მოხდა მუტაცია და როდის მოხდა და ამ მუტაციამ მე ვის მისცა დასაბამი. ანუ ჩვენი ისტორიული განვითარების გასარკვევად, ხო, როგორ განვითარდით და როგორ მოვიდით აქამდე. მიტოქონდრიული დნმ-ი არის ერთ-ერთი ძალიან იდეალური საშუალება. პატარა, კონსერვატორია, დაცულია ძალიან, იშვიათად ხდება ცვლილება და ამ ცვლილებების თვალის გადევნება და ამ ცვლილებების მიმმა მე იმაზე რა გამოიწვია და ვინ გაიზარდა ამ ცვლილების შედეგად არის ძალიან ადრე. გაიგეთ? ქარხვარყვარი ძალიან. კარგი. ეხლა თქვი რომ იმაში რა ქვია, მიტოქონდრიაში მაქვს 38 გენი, ამაში მაქვს 50, ვირთულში მაქვს 50 1000 გენი, გენი რა არის თვითონ? თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? აი გენი რა არის? გენი შოკი. გენი არ არის მემკვიდრული ინფორმაცია რომელიც გადაეცემა. ვერ არის თქვა. ელემენტარული რაღაცა. ერთი ცილა როგორ? აი აი აი, მოიცავთ ცოტი ბავშვი ფასაგობარს? იმის ინსტრუქცია ერთი ცილა როგორ არის? აი იმის ინსტრუქცია საიდან სადამდე არის ჩაწერილი? ერთი ცილა როგორ გავაკეთო? აი ეს მონაკვეთი იმაზე დნმ-ზე, აი ამ მონაკვეთს ქვია გენი. გაიგეთ? ანუ გენი რა არის? ან აქ რო გიწერიათ რომ გენი გენეტიკისთვის იგივეა რაც ქიმიისთვის, ატომით ხო? აქედან წესით კარგად უნდა მიხვდეთ, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ რა იყო ატომები, ელემენტები, მე ეს ელემენტები როგორ ქმნიდნენ რაღაცა უფრო რთულს და ის იყო ეს მინიმალური ერთეული რაღაცა, ხო? ის ატომი, ხო? შიგნით იმ ელემენტში. იგივე ხდება აქაც. გენები არის ის, რითიც მე ვსწავლობ გენეტიკას და ის იმცირეს ერთეული, რომელშიც ცვლილება უნდა ვისწავლო, რომ მივხვდე რა ხდება და როგორ ხდება დამემკვიდრება, ხო? კაი, იცით რომ მენდელმა აღმოაჩინა, მენდელიზმზე არაფერს დიდად არ მომგიყვებით და დღემდე ადამიანმა, რომელიც არც მიკროსკოპი ჰქონდა, არც დნმ-ი იცოდა რომ არსებობდა, არც მემკვიდრეობითობა, არც გენი, არც მიკროსკოპი არაფერი არ იცოდა, იმის ჰიპოთეზა დღემდე არის ისე და იმ ჰიპოთეზაზე ვგავარ დღემდე, რომელიც 1876 წელს მონასტერში ვიღაცა ბერმა შეიმუშავა ყოველგვარი მეცნიერული რაღაცა პროგრესის გარეშე, ხო? ის იყო მეცნიერული პროგრესის საწესი პრინციპში. კარგი. ეხა გენი გასაგებია, დნმ-ი გასაგებია, როგორ არის ხა ინფორმაცია ჩაწერილი? მითხარით. ნუკლეოტიდების რაღაცა თანმიმდევრობით, ხო? კომბინაცია. და თუ ცილა არის ჩაწერილი დნმ-ში, გემახსოვრებად დარწმუნებულია, რომ სამი ცალი ნუკლეოტიდი უდრის ერთ ცალ ამინომჟავას, რომელთაც მე თვითონ ცილებია აწყობილი, ხო? ეხლა კარგად რომ მიხვდეთ, აი რა მოხდა ინფორმაცია გენი ხომ მრავალი ნუკლეოტიდია? კი. კი, რა თქმა უნდა. კარგად რომ მიხვდეთ, რა მხელა ინფორმაციაზეა ლაპარაკი? ჩვენი ერთი უჯრედის ერთ ცალ ერთში ჩაწერილი ინფორმაცია მე არ იყო და სიდიზე დისკებზე ჩავწერო, დამჭირდება 1,700,000 სიდიზე. წარმოიდგინეთ. ჩვენ ინფორმაციას როგორ ვინახავთ? რო ბატონო? კი. ჩვენ ინფორმაციას როგორ ვინახავთ? ეხლა აი კომპიუტერები როგორ მუშაობს? რა სისტემით წერთ ინფორმაციას? ორობით, ხო, ბინალური სისტემა გქონდა, ნულებით და ერთებით. ეს არის ოთხობითი სისტემა, ხო? ანუ ოთხი რაღაცის მონაცვლეობით არის ჩაწერილი. რომ ქონდეს 0, 1, 2, 3. ესე მაქვს ინფორმაცია ჩაწერილი. ეხლა ვცდილობენ ძალიან, რომ იცით რა ვქო, სერვერები დიდ ადგილს იკავებს, ძვირია, გატეხვა ადვილად შეიძლება ასე შემდეგ. ვცდილობენ, რომ დნმ-ის ენაზე ჩაწერონ ინფორმაცია.
პირველი ტექსტი, რაც უკვე ჩაწერილია და რისი მოსმენად შეიძლება დნმ-ს ენაც ჩაწერილის, არის მარტინ ლუთერ კინგის I have a dream. ის იყო, ეგ გაგიგიათ ალბათ, ყოველ შემთხვევაში ეგ სიტყვა. ჩაწერილია, აი ესეთი სინჯარა, რომელსაც წვეთი, რომელსაც პრინციპში ვერც დაინახავ თუ რაღაც მიკროსკოპში არ შეხედე. და იმ წვეთში არის ჩაწერილი მთლიანად ეს სიტყვა. ეხლა პრობლემა რა მაქვს, რომ ჩავწერე, კაია ნუკლეოტიდების პრინციპით და ნუკლეოტიდებით, მაგრამ იმს ხომ მინდა რომ მოვისმინო, ხომ მინდა რომ ამოვიღო ეს ინფორმაცია. აი დანადგარი, რომელთაც ამ ინფორმაციის ამოღება ხდება, არის დასახვეცი ძალიან თან, იმიტომ რომ რამოდენიმე დღე ჭირდება იმისთვის, რომ ეს 2 საათიანი სიტყვის პროცესინგი გააკეთოს და მე შევძლო ამისი მოსმენა. მაგრამ ეხლა მაგაზებში შემოშალება, რომ თქვა შეიმუშავე რაღაც ტექნოლოგია და გააკეთო ისეთი დანადგარი, რომელთაც აი წყალს წყალი რო ციხე რო ჩაასხა და იმან რო რაღაცა თქვა ლაპარაკი დაიწყეს, ხო. აქეთ კიდე კარგი. ეხლა წარმოიდგინეთ, რამდენი ინფორმაცია მილიონი სიტი, რამდენია, წარმოიდგინეთ? ზედ რამდენი ინფორმაცია ეტევა? ამას გარდა დნმ-ში მაქვს არა ინფორმაციული ნაწილები. ანუ ეს ინფორმაცია ეს სპლაშნიაკად კი არ არის ჩაწერილი უკაც რა. თენიანად ესე უწყვეტად კი არ არის ჩაწერილი. ჩაწერილია ეგზონებით და ინტრონები მაქვს ესეთი ადგილები დნმ-ში. რომელშიც აი ეგზონი არის ადგილი, სადაც წერია ინფორმაცია ცილის შესახებ. რომელსაც ყოველთვის მოძდევს მე რაღაცა იმი, რომელსაც ცილაზე ინფორმაცია აღარ წერია. პირველი კოპია რომ კეთდება, ამას რა ქვია? დნმ-დან ელემენტების მოსვლას. თუ გახსოვთ, ტრანსკრიფცია. ხო, გადმოწერა, ანუ ტრანსკრიფცია. რო ხდება, ხო? გადმოიწერება პირდაპირ ის კოპია თავის ინტრონიან ეგზონიან ყოველფერიანა საინფორმაციო ნაწილი, არა საინფორმაციო ნაწილი, გადმოიწერება კეთდება ერთმანეთ. მაგრამ მე უნდა გავაკეთო მატრიცული ერნემი აქედან, რომელზეც უკვე აბაშენებ. ცილას ამ მატრიცულ ერნემში ინტრონები არის ამოჭრილი. ეხლა არ ვიცი რატომ მეკითხებით, მაგრამ წესი თუ ნამკითხოთ, რომ რა თმინდა ეს ინტრონი თუ არაფერი შეგინი არ წერია, ხო? ჯერ ერთი წერია ის სად აუც, ხო, არის რასად არის წერი? რასად არის წერი და როგორ უნდა ამოიჭრას ეს წერი? იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს როგორი რაღაცა, იცი რომ გავაკეთე რაღაცა ფერმენტი, მაგრამ ჭირდება რომ ეს ფერმენტი არიყოს თქვა ძალიან აქტიური, აი ცოტა მინდა დაბალი აქტივობის მინდა. გადმოწერის რომ შეიძლება აი რაღაცა ინტრონი ამომიგდოს, ეგზონი ამომიგდოს ამ ინტრონებთან, გავაკეთე იგივე ჰორმონი, მაგრამ ფერმენტი, მაგრამ ნაკლებად აქტიური. რატო ენერგია იხარჯება ყველაფერზე, ხო? ანუ იმაზე რომ აქედან ეს გადმოიწეროს ამაზე ცალკე ვთქვათ, RNA-ის ნუკლეოტიდები ჭირდება და ვთქვათ ფერმენტები ჭირდება, რომელიც ამას ააწყობს. მერე ამაზე რომ ცილა ეწყოს, ამისთვის ვთქვათ ამინომჟავები ჭირდება და რიბოსომები ჭირდება, რომლებშიც ეს ყველაფერი შენდება, ხო? თუ არ მჭირდება ეს გრძელი ჩანაწერი, ეკონომიას ვაკეთებ და ვაკეთებ აი მარტო იმას, რაც ჭირდება. ეს ინფორმაცია ყოველფერ ჩადებული არის მე ინტერნეტში, რა თქვა, RNA-ებით რეგულირდება, ხო? ბატონო? მაგას. იშლება. სპლაისინგი ქვია. იჭრება ის ადგილები, სადაც არაფერი არ წერია და იშლება და იკარგება და აღარ ხმარობ იმას არასოდეს. მინდა გითხრათ ასევე რომ ეს ჩვენთან ხდება ესე, მაგრამ არსებობენ ორგანიზმები, რომელსაც როგორც კი გაუჭირდებათ, არახლა საყრა პრიორებში მოხდებიან, ეგრევე კარგავენ ამ ინტრონებს, თვით სპლაისინგს იკეთებენ, იჭრიან ამ ინტრონებს და ყრიან. და არიან აქვთ დნმ-ი, რომელზეც არის მარტო ეგზონები. რატო? როცა საჭმელი არ აქვს და არ აქვს იმის საშუალება, რომ თქვათ გაორმაგების დროს ბევრი ენერგია დახარჯოს ამ ყველა რაღაცების გაორმაგებაზე, იმცირებს საქმეს. მათ ესეთი ევოლუციური შეგუებლობა ჩვენ არ აქვს, ჩვენ გვჭირდება. აი მის გვჭირდება მერე. ჩვენ გვჭირდება, ხო, მაგრამ მათ არ ჭირდება, კიდევ უფრო ჩაწერი არ არის. მაგრამ ამაზე არის დიდი დავა, რომ ეგება ჩვენც არ გვჭირდებოდეს და ეგება ჩვენც გვიშოროთ და რაღაცა და რაღაცა, მაგრამ ჯერჯერობით ახლა დასპაისინგებული დნმ-ები და კი არა კლონი. იცით ადამიანის კლონი რა აკეთე, ეს ემბრიონები რა აკეთე? ადამიანის კლონი, ემბრიონები არსებობს და ამ ემბრიონებს ეყანებენ ღეროვანი უჯრედებისთვის. მაგრამ იქიდან ადამიანს ვერ ზრდიან. ემბრიონი არის, მაგრამ ემბრიონიდან ადამიანი აღარ ზრდება. კაი.
ანუ ესე იგი დნმ-ი არის აი ეს ინფორმაციის მატარებელი მოლეკულა, ორმაგჯაჭვიანი, რომელშიც აი ნუკლეოტიდების თანმიმდევრობით არის ჩაწერილი ინფორმაცია და აი ამ დნმ-ის მონაკვეთები, რომელშიც რაღაცა ერთი ერთეულია ინფორმაციის ჩაწერილი, არის გენი. აქამდე რაც ვილაპარაკე, გასმით ყველაფერი. ნამდვილად. კარგი. ეხლა მუტაცია მაშინ აღარ არის. ცვლილება ხდება თუ არა ისედაც, აი დაპროგრამებული ცვლილება. ხო, არის რამე ეგეთი ჩემო განში, ეგეთი მექანიზმი მაქვს, როცა ვიცვლი ისედაც. ადაპტაციის უნდა იყოს პოპულარული. აი, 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 სწორედ. Crossing. მონაკვეთებს ცვლიან ქრომოსომები, ამას გავაკეთებ. მე იცვლის ქრომოსომები მონაკვეთებს ცვლიან და ისედაც ახალ ვარიაციებს ვიკეთებ ნორმალური ფუნქციონირების დროსაც, მაგრამ თუ რაღაცა ცვლილება ხდება, რომელიც არ არის განსაზღვრული და რომელსაც თავისი ესეთი ცვლილების განსახორციელებელი მექანიზმი არ აქვს, ამას ვეძახი მუტაციას, ხო? მუტაცია არის ძალიან ბევრნაირი და შეიძლება სხვადასხვანაირი მიიღოს და სხვადასხვა ადგილას მოხდეს. არსებობენ წერტილოვანი მუტაციები. ანუ წერტილოვანი მუტაცია რას ნიშნავს, რომ ეს არის ერთი ცალი ნუკლეოტიდი იცვლება. და ხო, ნუ მე რო გავივლით ტრიპლეტებს, რომ სულ რამდენი ტრიპლეტი შეიძლება გქონდეს, როგორ ფიქრობთ? თუ მათემატიკოსები ფიზიკოსები ხართ. ხო, საიდან? 64 საიდან მიიღება? რიცხვი. ხო, ხო. 4 3 3 მათ ხო? ხო, ანუ 4-ის მესამე, 3-ის მეოთხე კი არა, 4-ის მესამე, ხო? ანუ ამ 4-ის გადალაგება 3-სამ ვარიაციად, ხო და 64-იც არის შეიძლება მქონდეს. მაგრამ მე როგორ არის? ზოგი ამინომჟავა არის ერთი ცალი ტრიპლეტის ჩაწერილი და ზოგი არის შეიძლება არსებობენ ეს ამინომჟავები, რომელიც 6-ი სხვადასხვა ვარიაციით არის ტრიპლეტების ჩაწერილი. დაზღვევა რაც უფრო მნიშვნელოვანია, ის ამინომჟავა ჩვენთვის მით უფრო მეტი ჩანაწერია მის შესაბამისი და რა ხდება? კვატრ წეტლოვი მუტაცია რომ მოხდეს და შეიცვალოს ეს ტრიპლეტი, მაინც იგივე ამინომჟავას გამეკეთებს. მაგრამ ნუ არსებობენ ამინომჟავები, რომლებიც მარტო ერთი ტრიპლეტით არის ჩაწერილი და იქ თუ მოხდა რამე წეტლოვანი მუტაცია, მე რეკვა სერიოზულ ცვლილებას იწვევს, ხო? ეს არის წეტლოვანი მუტაცია, მაგრამ ასევე არსებობს ქრომოსომული მუტაციები, ხო? როდესაც თვითონ ან ქრომოსომა იცვლება. ან ხო, ან რაოდენობაც კი შეიძლება რომ შემეცვალოს. აი თუნდაც დაუნის ქრომოსომას, ხო? წესი თუნდა გქონდეს 46 ქრომოსომა და მაქსიმუმი რაც ვარ ტერენ რაღაც. ეს დეშაუს სინდრომი, ედვარდის სინდრომი და უამრავია, ბევრია ძალიან. მაგრამ ანუ დაწყებული ერთი ცალი პატარა ცვლილებიდან თვითონ ქრომოსომების კომპლექსში რიცხვის ცვლილებამდე არსებობს გადაცემები სხვადასხვაგვარი მუტაციების, ხო? ეხა, იქ სვედები შეიძლება რო ასრულოს და ეგეთი არის, ხო? ანუ ის იდეა და აზრი, რომ ერთმა მუტაცია, ხო? იქ ხო, ეგრეა მასში იქ სვედში, რომ რაღაცა ერთი მუტაცია მოხდა, ხა? ესე რომ შეიძლება მუტაციის და რომ შეიძლება გარდაიქმნა ძილებრივი. შეიძლება რა თქმა უნდა, განახეთ თუ იმ დაავადებას, რომელსაც წერტილოვანი მუტაციები იწვევს და რამხელა ცვლილებებს იწვევს. მაგრამ იმისთვის რომ მოხდეს მუტაცია, რომელიც ამხელა ცვლილებას გამოიწვევს, ამას უკუ ეფექტი და ჯანმრთელობის და სიცოცხლის და შეუთავსებელი ეფექტი მოხდება ისეთი, რომ ეს უბრალოდ ბუნებაში ფიზიკურად წარმოუდგენელია, რომ ერთმა გლობალურმა მუტაციამ რაღაცა ისეთი შეცვალოს, როგორც არის თქვათ, რა ვიცი, რომელიმე ეს სუპერ მაგნეტოს სუპერძალა გქონდეს და შეგეძლოს თქვათ ადამიანის რა ქვია, კინდიუნების მართვა და თან ამან შემჯამთლობაზე არანაირი გავლენა არ მოახდინოს. ის შეუძლებელია, აბსოლუტურად წარმოუდგენელია და არც ეს ვარიანტი არ მოხდება, ხო? და რატო? აი მარტივად რომ დაგანახოთ რა, ერთი ნუკლეოტიდი თუ შემოსვლა, დამემართება შეიძლება დამემართოს დიაბეტით, ან შეიძლება ვიყო დალტონიკი. ეხლა დიაბეტი დამემართოს რას ნიშნავს, ხო? არსებობს რამოდენიმე ტიპის დიაბეტი, შაქრიანი და უშაქრო დიაბეტი. აი პირველი ჯგუფის დიაბეტი, რომლის დროსაც ხდება რა? მეათე ქრომოსომაში, ერთ-ერთ გენში, სირტ-1 გენია ესეთი, ხდება წერტილოვანი მუტაცია. ერთი ცალი ნუკლეოტიდი იცვლება. ერთ გენში.
ერთ ქრომოსომაზე. Და ამის შედეგად ხდება რა? ჩემი იმუნური სისტემა ვეღარ ცნობს და უცხოდ აღიქვას პანკრეასის უჯრედებს. იმ უჯრედებს, რომლებიც ინსულინს აკეთებენ, უტევს ამ უჯრედებს და ანადგურებს. და შესაბამისად ორგანიზმს აღარ აქვს ინსულინის წარმოქმნის უნარი. და თუ არა ის გენმოდიფიცირებული ბაქტერია, რომელიც დღესვე ინსულინს მიკეთებს, დაიღუპება ესეთი ადამიანი, ხო? იგივე ამას ხედავ ყველანი? დატონი ახათ აწერთი. იგივე ხდება დალტონიზმის შემთხვევაში, ხო, დალტონიზმის გენი არის X ქრომოსომაზე, დალტონიზმის გენი არ არის, ხო, ვიტყვები. მუტაცია ხდება X წერტილოვან მუტაციაზე, X ქრომოსომაზე და ამ ცვლილების შედეგად ხდება რა? ჯერეთი დალტონიზმი არ არის აუცილებელი რომ მაინდა მაინც გენეტიკური იყოს. არსებობს სხვადასხვანაირი დალტონიზმები, შეიძლება რადიაცია დაგიზიანოს უბრალოდ აი ეს კოლბები, რომელიც ფერს აღიქვას, ან დასხივებამ რაღაცამ თქვა, რენტგენის ღიმან რაღაცამ და მაგიტო ვეღარ შეძლო ახლა. ჩვენ ლაპარაკობთ დღეს გენეტიკურ დალტონიზმზე წერტილოვან მუტაციით გამოწვევაზე. რა ხდება ამ დროს? ფერის აღქმა ჩვენ როგორ ხედავთ? ამუტრალებულია. ხო, ამოტრიალებულია, მაგრამ აი ფერს და ფორმას ხედავ აი რეცეპტორები ცილების საშუალებით, რომელიც მაქვს ორი ტიპის, ორი ჯგუფის დასადახად ორი ჯგუფის ცილები მაქვს. მაქვს ფერის ცილები და კოლბები, ხო გახსოვთ? სკოლია, ხო? აი ფერს ხედავ კოლბებით და მაქვს სამი ტიპის კოლბა, ლურჯი, მწვანე და წითელი და მერე ბადურაზე. და მერე მაქვს ჩხირები, რომლებითაც კონტრასტებს ხედავ და ფორმებს ხედავ. დალტონიზმის აი ეს მუტაცია წერტილოვანი რო ხდება, ამის შედეგად რა ცვლილებას იწვევს? ანუ ეს წითელი და მწვანე კოლბები კეთდება დაზიანებული, იმიტომ რომ ერთი ცალი ნუკლეოტიდი სადღაც შემეცვალა. და ეს ადამიანები მე ამიტომ ვერ არჩევენ ერთმანეთისგან წითელი და მწვანე სპექტრის ფერებს საერთოდ, ხო? კარგი. ეხლა რახან X ქრომოსომაზეა, მოდით ბარემ აქვს ეს სქესთან შეჭიდული დაავადებები, გახსოვთ ეგეთი რა? რაღაცის არის. ბარემ აქვს გავიხსენოთ. კი ბატონო. აი ეგეთივე არის დალტონიზმი. თუ ეს არა ქვია. ქალს შეიძლება რომ დალტონიზმი დაემართოს? კი შეიძლება. აუ რაღაც კაც თუ ჭირდა და ქალი თუ მატარებელი იყო დაავადებული. კი ბატონო. შეიძლება. იმიტომ რომ მას ექნება ორივე X ქრომოსომა მუტირებული იმ წერტილოვანი მუტაციით, იმიტომ რომ ერთ ყველავარიანტში мама თუ დაავადებული ხავს, ყველავარიანტში мама იმ X-ს აძლევს, რომელშიც დაზიანება, დედა თუ მატარებელია, დიდი შანსი არის რომ იქიდან მიიღოს ასევე დაზიანებული ქრომოსომა, ორივეში როცა აქვს დაზიანება, ორივე X-ი დაზიანებული როცა. ქალიც არის მაშინ დალტონიკი. დალტონიზმით დაავადებული, ხო? ეხლა კაც რა შემთხვევაში ემართება? ვის უფრო დიდი შანსი აქვს დაემართოს? რატო? იმიტომ რომ ის ერთი თვითონ ქალი შეიძლება მატარებელი იყოს და არა თქვა. ხო, ქალ შეიძლება კონდეს ეს დაზიანება, მაგრამ აქ მეორე ჯამთელი X ქრომოსომა და ეს დაზიანება რეცესიულია, ხო? დეპატარა რეცესიულია და შესაბამისად აი ის ჯანსაღი თვით იღებს თავის თავზე ამ ფუნქციას და ჯანსაღი X-ი და ქალს არაფერი არ აქვს, მაგრამ კაცს აი ეს საკომპენსაციო მექანიზმი აღარ აქვს. X-ი თუ აქვს დაზიანებული, იმას ვერაფრით ვერ შეუსვის, ხო? ვერაფრით ვერ დააკომპენსირებს და კაც თუ მოხდა დემიტკურად მიიღო დედისგან X ქრომოსომა დაზიანებული, ყველა ვარიანტში იქნება დათმობა. იგივე არის, რაც მე როგორც მახსოვს სკოლაში ისწავლება ჰემოფილიის მაგალითზე, ხო? და თქვა, აი გენეტიკური ხეების აგება ადვილია ხოლმე ეგეთი დაფისკესთან შეჭიდული დაავადებების ხარჯზე, იმიტომ რომ ზუსტად ციდე და ვიდა. აა, რა დამავიწყდა იცით რომ თქვა, მიტოქონდრიული დნმ ყოველს ბაქტერიის მამის და მიტოქონდრიას აღწევს, ვერ ვიცი. დაშლილია უკვე და მეტ მიტოქონდრიულ დნმ-ს მამისგან ვერ ხვდა დედის ხაზით. მე მკვიდრეობს ყოველთვის და ეგ კიდევ უფრო ადვილებს იმას, რომ ნახო ისტორიული განვითარება, იმიტომ რომ ვისთან შეჯვარ და იმას არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა, რა. აი დედის ხაზს მიყვები მზიანად და ადვილად ვიგებ. კარგი. ეხლა რაც შეეხება ქრომოსომულ მუტაციებს, ხო?
ქრომოსომული მუტაციები შეიძლება იყოს ძალიან ბევრნაირი. შეიძლება იყოს ქრომოსომული მუტაციები, რომლის დროსაც რაღაცა გენები საერთოდ წაიშლება ქრომოსომიდან. შეიძლება იყოს მუტაციები, რომლის დროსაც ეს გენები გადალაგდება ლოკუსებია, ანუ თავისი ადგილია ყველა გენს, სადაც უნდა იჭდეს. და აი ამ ადგილის ცვლილება შეიძლება მოხდეს, შეიძლება გაორმაგდეს რაღაცა გენები და შეიძლება საერთოდ მთლიანად ქრომოსომების ნაკრების რიცხვი შეიცვალოს. ეხლა წარმოიდგინე, რომ ერთმა ნუკლეოტიდის ცვლილებამ თუ ის დამმართა, რა ქვია, დალტონიზმი დამმართა, კოლბები არ განმივითარდა, სემიიმუნურ სისტემას არ აქვს ერთი ცალი ნუკლეოტიდის ცვლილების შედეგად არ აქვს იმის საშუალება, რომ საკუთარი პანკრეასის უჯრედები იცნოს. ეხლა შევხედოთ რა მოხდება ამის დროს, რა ქვია, ქრომოსომული დაავადებების დროს. მაგრამ იქამდე მოდით მეიოზის ვიდეოს უყუროთ. აი შენ რა თქვი, სახი გამზრმავდა. ლაშამ რაც გითხრა, რომ კროსინგოვერი ხდება. აი ამას შევხედოთ რა. როდის ხდება, სად ხდება და აი ქრომოსომული მუტაციები როგორ შეიძლება რომ გაკეთდეს, აი ეს ადგილად ჩანს აქედა. ანუ ვარდისფერი დედის ქრომოსომა მაქვს, მე მიყურებთ ახლა, თქვა ჩათვალე და მაქვს ერთი დედისგან მიღებული ქრომოსომა, ერთი მამისგან მიღებული ქრომოსომა და ამაში წერია როგორი ვარ მე, ხო? ახლა მე რო შვილს ვაკეთებ, ხო, ვაშენებ. ან ჩემ შვილს უნდა გადავწე ჩემი რაღაცა გენები. მაგრამ ხდება რა? ხდება კროსინგოვერი და ჩემ შვილს უკვე ყველა ვარიანტში მე ვაძლევ ახალ ვარიაციას. იმას არა ზუსტად რაც მე მქონდა. კროსინგოვერის დროს წარმოიქმნება ახალი ჰიბრიდული ქრომოსომები, იმიტომ რომ დედის და მამის ქრომოსომა ჩემში არსებული, რაც მე მაქვს და რითიც მე ვმუშაობ, ცვლიან მონაკვეთებს და აკეთდება ახალი კომბინაცია. მე გადაიწევა, გაორმაგდება, გაცვლიან ადგილებს, გადანაწილდება, მოხდა ერთი გაყოფა, მე გაორმაგების გარეშე ეს ნაკრები ნახევდება. და ვიღებ აი ჩემი სტუდენტები, რასაც ნახევარს ეძახიან ხოლმე, აი 23 ქრომოსომიან უჯრედებს, რომელიც ჩემი და მე ვისთან ერთადაც ვაკეთებ აშენებ ამ შვილს, იმისი აი ეს ნახევარი ინფორმაცია გაერთიანდება და ვიღებ ახალ ამას თავებას, ხო? მაგრამ აი ამ გადადაცვლების დროს, კროსინგოვერის დროს შეიძლება მოწყდეს, დაიკარგოს, არ გადანაცვლდეს ორივე, აი გასვლა ესე კი არ მოხდეს. ეს აქ დარჩეს და ესეც მიემატოს, თქო, დაგრძელდეს ერთი ქრომოსომა, მეორეს დააგდეს. ადგილების გაცვლა მოხდეს არა ჰომოლოგიურ ადგილებს შორის, ანუ არა ერთმანეთის პარალელურ ადგილებს, მაგრამ ეს რო აქ უნდა გადმოიდეს, ეს არის აქ და ეს მიდის აქ. აი ეს რაღაცები ხდება და ამ დროს წარმოიქმნება ეს რა ქვია. ბატონო? ანუ კროსინგოვერი ყოველ შემთხვევაში ხდება. ანუ ყოველ შემთხვევაში. მეიოზის დროს ყოველ შემთხვევაში ხდება. კი. კროსინგოვერი არ ხდება მიტოზების დროს. ჩვეულებრივი გაყოფა როცა მიდის, მაშინ არ ხდება. გადაიხვართებიან, აი თელ კომპლექსში რომელიმე ქრომოსომა მაინც გაცვლის. ანუ ყველა ქრომოსომა არ ცვლის ამ უბნას, რომელიღაცა მაინც გაცვლის ყველა ვარიანტში და რაღაცა ახალი კონფლიქტი მაინც მიიღება. კაი, ეს გავიგე, გავცვალე, გამოცვალე, დავკაგე, რაღაც მივატარე, მოვაწევად. ეხლა რიცხვის ცვლილება როგორ შეიძლება მოხდეს? დაუნის სინდრომი იცით, ხო რა? დაუნის სინდრომის დროს აი ეს ქრომოსომები რო გაორმაგდა და დალაგდა და რომ და გაიყოს და ერთში რომ და წავიდეს 23, მეორეში უნდა წავიდეს 23. ორივე გადაიქაჩება ერთ მხარეს. და ვაკეთებ ერთ კვერცხ უჯრედს 22 ქრომოსომიას და ერთ კვერცხ უჯრედს 24-იანს. ეს 24-იანი თუ შევხედა, თუ განაყოფიერდა და შევხედა ჩვეულებრივ 23 ქრომოსომიან კვერცხ უჯრედს, მივიღებ დაუნის სინდრომს. მაგრამ არსებობს სხვადასხვა დაავადებები, ესეთი, სადაც ტრისომია ხდება, ანუ სამი ქრომოსომა მაქვს ორის დაცვლად და იმის მიხედვით, რომელი ქრომოსომა არის გასამმაგი. ასეთი დაცვლად. ბოლომდე არ ვიცი. აი, შემთხვევით ხდება თუ არა. თითის ტარას დაფები არებმება კარგად. რაღაც დარგვაში. იმიტომ რა არის? დარგვა კი, რა თქმა უნდა დარგვა არა. მაგიტო აი რაც უფრო ასაკში შედიხა, მით უფრო დიდი შანსია, რომ აი რაღაცა შეუსრულდეს.
თაუნი? არა, თაუნი თავზე არ არის იმენა თაუნი და. თაუნზე ზუსტად ვიცი რომ კორელაცია არსებობს ასაკთან. რაც უფრო დიდ ასაკში ხარ, მით უფრო დიდი შანსია რომ აი თაუნიშვილი ყავდეს და ჯანსაღი მის უჯრედის მოწიფება ვერ შეძლოთ რომ არ გეყოს თქვათ დაგიბერდეს მარტივად გვახსნა, დაგიბერდეს აი თითის სტარტაპები რომელსაც უნდა გახაჩოს აფეთითი ქრომოსომები, ხო? თუ 21 ქრომოსომა გადავიდა სამი ცალი მოხდა რაღაც ჩადასახში, მაშინ ვითარდება დაუნის სინდრომი, თუ 13 არის პატაუს სინდრომი, თუ 18 არის ედვარდის სინდრომი და იმის მიხედვით უბრალოდ რომელი ქრომოსომებია განმაგებული ამ დაავადებებს აქვს სხვადასხვანაირი კლინიკური გამოვლენა. პრინციპში რაღაც სიტყვა ნიგვანან ერთმანეთს და მაგრამ ნუ სხვაობები მაინც არის. ყოველს ვთქვათ ახასიათებს დიდი თავი რა ქვია. აი არ მახსოვს ვერ გავიხსენე უკაცრავად რა. რახიტი არის სხვა რაღაცა. რახიტი არის დეგენერაციული ნაკლებობის შედეგად არასწორად განვითარებული ჩონჩხი. აი მას ქრომოსომებთან და გენეტიკასთან არ ეკავშირება. კაი, თუ მოხდა ეგეთი რაღაცა, რომ აი კროსინგოვერი ხდება, მეხუთე ქრომოსომაში აი ეს გაცვლა უნდა მომხდარიყო და უნდა გადანაცვლებულიყო ეს ნაწილები დედის მამისაზე გადასულიყო მამის დედისაზე, მაგრამ მოწყდა და დაიკარგა მეხუთე ქრომოსომაში აი ეს ნაწილი და არ გადაჯდა ქრომოსომებს შორის. გაცვლა არ მოხდა სწორედ. ამ დროს ვითარდება ეგრეთ წოდებული კრეს-დეშაუს სინდრომი, რომელიც კატის კნავის დაავადება გაგიგია. ვერტირიან ბავშვები კნავი. ბატონო? ხო, ფლის ფურდის სოციალ ფლის ფახადა პროფესორი ისიც ქრომოსომული დაავადება დაავადდა. კარგი. მეგაცეფალია ქვია, ვაიმე. დიდი თავები როცა აქვს, ხო? და ამ შემთხვევაში ხდება მიკროცეფალია, ანუ პატარა თავი ტიპადებია, ხო? მაგრამ ეს არ არის მემკვიდრული დარღვევა. მემკვიდრეობით არ გადაეცემა, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში სტერილურები არიან ამ სინდრომით დაავადებული ადამიანები, მათ უბრალოდ არ აქვს საშუალება, რომ თავენტიგენები გადასცენ, ხო? და დედისგანაც ესეთ ქრომოსომას ვერ მიიღებ. აი რაღაცა როსინგოვერის დროს ხდება რაღაცა დაყოლა. კაი. ამდენი კატასტროფა დარღვევები ხდება და მე მგონი თქვენთანაც ვთქვი რომ აი პირველ ეხა ჩემ ორგანიზმში ხდება მუტაციები. აი ეხა უჯრედები რომ იყოფა ჩემ ორგანიზმში ხდება ყველა ვარიანტი მუტაციები და წარმოიქმნება რაღაცა მუტირებული შეცდომით გაკეთებული უჯრედები, მაგრამ ამასთან საბრძოლველი მექანიზმი გვაქვს ჩადებული. რომელსაც რა ჩვენ კი აქტიურად არ ვამუშავებთ, მაგრამ გვაქვს მექანიზმი. რამე მექანიზმი ქვია რეპარაცია. ანუ თქვა გაკეთდა კოპია, ახალ დენი გაორმაგდა და არის ხო, დაზიანებული რაღაცა ერთსაი ნუკლეოტიდი. და რა? ასევე მივითი რა ქვია ფერმენტების საშუალებით, მაგალითად ენდონუკლეაზების საშუალებით ხდება აი ამ დაზიანების და ამ დაზიანების გვერდზე მდგომი ტრიპლეტის ამოღება. ან სამივე ამოჭრის, სამი ნუკლეოტის დაზიანების და ორჯერ მთელს და ხელახლა აკერებს ახალ ნუკლეოტიდებს უკვე სწორს. თუ ორი დაზიანება მაქვს, თქვათ რაღაცა, ხო? იგივე მექანიზმით, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე 6 ცალს ამოიღებს თუ სხვადასხვა ტრიპლეტებშია და 6 ცალს გაასწორებს, ხა? თუ სამია? იმ გენებში და ოქთა დარღვა როგორია? გააჩნი, აი ტრიპლეტებში როგორ არის გადანაწილებული. შეიძლება 3-დან 3 ამოიღოს და გასწორდეს. შეიძლება თუ 1 აქეთ არის და 2 იქით არის, იქიდან 3 ამოიჭრება, აქედან 3, ანუ 6 გასწორდება. მაგრამ ტრიპლეტებად ასწორებს რა, რომ ამინომჟავები ჩასვას სწორებს. ხო? და ანუ მექანიზმი გამაჩნია იმისთვის, რომ თავი დავიცვა და ეს არის როგორი რაღაც, აი რო გავაკეთე ახალ დნმ-ს, გადაურბენენ ხოლმე ეს ფერმენტები დნმ-ს და ეძებენ და ასწორებენ დარღვევებს, მაგრამ ესეც აბსოლუტური არ არის, ამათაც შეიძლება რაღაცა დარღვევა გაეპაროთ და ამ შემთხვევაში მოხდება ესა თქვი ტერტილოვანი მუტაცია, ხო? კაი. ანუ
დღეს რა უნდა გაგვეგო და რა უნდა გვესწავლა, რომ ჯერ ერთი რა არის DNA, რა არის გენი, მაგრამ უნდა გაგვეგო და გვესწავლა რა არის და ამას ახლა წიგნში გამოგიგზავნით და წაიკითხავთ, რა არის მუტაცია, რომ არსებობს წერტილოვანი მუტაციები, რომლის დროსაც ერთი ცალი ნუკლეოტიდის დაზიანება და ცვლილება ხდება და რო არსებობს მერე ქრომოსომული მუტაციები, რომლის შედეგადაც უკვე თვითონ ქრომოსომის ან სტრუქტურა იცვლება, ან რიცხვი, ხო, ქრომოსომული ნაკრების. შემდეგ ლექციაზე რომ მოხვალთ, აი ეს თუ კარგად წაიკითხეთ, გაგიხსნით ძალიან და შემდეგ ლექციაზე აგიხსნით, რატომ ვლაპარაკობთ ჩვენ და რა მუტაციით არის ეს განპირობებული ევოლუციურად, როდის მოხდა და სად მოხდა და რომელ გენში მოხდა, რატომ ვლაპარაკობთ ჩვენ და რატომ ვერ ვლაპარაკობთ სხვა ისე როგორც ჩვენ ვლაპარაკობთ, აი მეტყველების გენეტიკაზე ვლაპარაკებთ შემდეგ. კითხვები გაქვთ რა? არა? კარგი, მაშინ შემდეგ კვირაზე წასაკითხავთ, გამოდით და გავხსნით.